სააპელაციო სასამართლომ კოოპერატიული ბინათმშენებლობით დაზარალებული ოჯახების სარჩელი არ დააკმაყოფილა სასამართლო პროცესს დაზარალებული ოჯახების მხარდასაჭერად ქრისტიან დემოკრატები დაესწრნენ. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა მოითხოვს, რომ ფინანსთა სამინისტრომ შეიმუშაოს წესი, რომლის მიხედვითაც მოხდება დაზარალებული ოჯახების დავალიანების დაფორვა. დაზარალებულები სასამართლოს გადაწყვეტილებას უზენაეს სასამართლოში გაასაჩივრებენ. დღევანდელი გადაწყვეტილებით კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ საქართველოში სამართლიანი თავისუფალი ობიექტური სასამართლო პრაქტიკულად არ არსებობს. ყველანაირად არგუმენტირებული და სამართლიანი მოთხოვნა კოოპერატიული ბინათმშენებლობით დაზარალებული ადამიანებისა არ დაკმაყოფილდა და მოთხოვნა არის ის, რომ სახელმწიფომ, ყოველთვის ფინანსთა სამინისტრომ შეიმუშაოს ის წესი, რომლის მიხედვითაც მოხდება ამ დავალიანების ეტაპობრივად გასტუმრება. შევიტანეთ სარჩელი პირველი ინსტანციის სასამართლოში. პირველი ინსტანციამ გამოიტანა აბსოლუტურად დაუსაბუთებელი გადაწყვეტილება. შესაბამისად გავასაჩივრეთ სააპელაციო წესით. დღეს შედგა სააპელაციო სასამართლოს ცნობა და როგორც ველოდით, სააპელაციო სასამართლომ არ დააკმაყოფილა ჩვენი კანონიერი მოთხოვნა.